სახელმწიფო ენა ქართული. საქართველოს სახელმწიფო სიმბოლოებია გერბი, დროშა და გიმნი. როგორც უკვე ვთქვით, საქართველო ძველი და მდიდარი კულტურის მქონე ქვეყანა. უხსოვარი დროიდან საქართველო იყო კულტურის, მეცნიერების, ფილოსოფიის, პოეზიისა და ხელოვნების წყარო. ასევე ერთ-ერთი ძალიან ლამაზი ტრადიცია, სახალხო ტრადიცია, კალანდა და მეკლე, რომელსაც მე პირადად ძალიან მომწონს. საქართველო უგემრიელესი და მრავალფეროვანი კულინარიითაც ძალიან ცნობილია. ქართული კერძები გამგულია მთელს მსოფლიოში. ქართული ღვინო ხომ შეუდარებელია. არ შემიძლია არ აღნიშნო ქართველი ხალხის სტუმართ მოქვარეობა. ამის ნათელი მაგალითია საქართველოს მრავალეთნიკური მოსახლეობა. ქართული დამწერლობა ერთ-ერთია მსოფლიოს 14 დამწერლობიდან. ქართული ანბანი ფარნავაზ მეფემ დაწერა. თანამედროვე ქართულ ანბანს 33 ასო აქვს. ძველ ანბანში კი 38 ასო ნიშანი იყო, რომელთაგან 5 თანამედროვე ქართულში აღარ გამოიყენება. საქართველოს უნიკალური და ლამაზი ბუნება აქვს. საქართველოს თავისი ჯადოსნური ბუნებით, ფასდაუდებელი კულტურული, ისტორიული მემკვიდროებით და სტუმართ მოყვარი ხალხით იუნესკოს მსოფლიო მემკვიდროების ძეგლად ითვლება. ამით ჩემი პრეზენტაცია დასრულდა. მადლობა ყურადღებისათვის.